18 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც 100.000 ქართველი თბილისის ქუჩებში ქართული ენის დასაცავად გამოვიდა. Მას შემდეგ 14 აპრილი დედაენის დღეა. Ყველა კადრი და ვიდეო მასალა, რომელიც 1978 წლის აპრილის მანიფესტაციას ასახავს, პირწმინდად განადგურებულია. Დედაენის დღე წელსაც აღინიშნა. Amstam jera rom chuni akhali konstitutsia sadat samudamot chaitsera rom sakartvelos sabchota socialistori respublikis sakhmtsipo ena aris kartuli ena Samdghit adre vidre sabchota sakartvelos konstitutsiashi 75-te mukhi am redaktsit chaitsereboda tsekas mashindelma pirvelma mdivarma Eduard Shevardnadzem ers rusuli enis sakhmtsipo enat gamotskhadebis shesakheba mtsno informatsia sazogadoebis mkhelvareba mokhva pirvali protesti 11 aprils mtseralta sakhlshi daitsqo Ertinaira dazroneba qvela mtselavta kavshiris ghiakrebaze garet sazogadoeba da qvelastvis es iqo sasitsotskhlo mnishnelobis sakitkhi qvela atsnobierebda ro amit enis statusis dakargvi chon kargavdit sakhmtsipoebriobas 100.000 კაციანი მანიფესტაციის ფოტო და ვიდეო მასალა დღეს არ მოიპოვება. 14 აპრილის ამსახველი კადრები, რომელიც გაგების საცავში ინახებოდა ისტორიკოსების ვარაუდით, დაწვეს. ეროვნულ არქივს უმაღლესი საბჭოს 1978 წლის რიგ გარეშე სესიის ჩანაწერები და კიდევ რამდენიმე დოკუმენტი შემორჩა. აღნიშნული სესიის პარალელურად, რომელზეც ერთადერთ საკითხს ქართული ენის სახელმწიფოებრიობას განიხილავდნენ, რუსთაველის გამზირზე სტუდენტების აქცია მიმდინარეობდა. Საბოლოოდ გმირეს გადაწყვეტილება, რომ დილიდან უნივერსიტეტის ეზოში შეიკრიბებოდნენ ყველა უმაღლესი სასწავლებლების, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები და ყველანი ერთად გაემართებოდნენ მთავრობისკენ. Ну, როგორც მოგეხსენებათ, ხელისუფლება იძულებული გახდა დათმობაზე წასულიყო. Მას შემდეგ 36 წელი გავიდა დღეს მოქალაქეებმა და 1978 წლის აქციის მონაწილეებმა დედაენის დღე კიდევ ერთხელ აღნიშნეს. Ჩვენ მივისწრაფოდით იქითკენ, რომ სახელმწიფო ენა დაცული ყოფილიყო კონსტიტუციურად. ეს იყო თავზარდამცემი რამ, რომ ქართულ ენას, დედაენას, მშობლიურ ენას. Საქართველოს პრეზიდენტმა და ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორმა თარიღთან დაკავშირებით დედაენის დღისადმი მიძღვნილი გამოფენა გახსნეს. ექსპონატებს შორის იყო იაკობ გოგებაშვილის ხელით ჩასწორებული დედაენაც. ეს დღე უკავშირდება იმ ბიბლიოთეკას, რომელიც ჩვენმა საზოგადოებამ ჩაიდინა 1978 წლის 14 აპრილს, როდესაც მთელი სტუდენტობა ეს საზოგადოება დაუპირისპირდა ქართული ენის დაკრობას სახელმწიფო ენიდან. ეს გახლავს სწორედის ლამპა, რომელზეც დაწერა, რომლის შუქსეც დაწერა იაკობ გოგებაშვილმა პირველი დედაენა. ამასთან ერთად კულტურის სამინისტროში 1866-2014 წლებში გამოცემული დედაენების უნიკალური კოლექცია გამოიფინა. მთავრობის ხდომაზე პრემიერ-მინისტრის ხელს მოაწერს დედაენას მიენიშნება ეროვნული ძეგლის სტატუსი, რაც ნიშნავს, ის იქნება დაცული. Საპროტესტო აქციებიდან რამდენიმე წელიწადში 14 აპრილი დედაენის დღედ ოფიციალურად გამოცხადდა. დედაენის ბაღში კი ელგუჯა ამაშუკელის და ნოდარ მგალობლიშვილის სკულპტურა დაიდგა. ისტორიკოსების შეფასებით ეს იყო ერთადერთი შემთხვევა, როდესაც საბჭოთა ხელისუფლებამ უკან დაიხია და მოქალაქეთა ნება გაითვალისწინა.